რომან დოლიძეზე მარტივ კითხვას უპასუხებს ეტანდას ერთთვიანი გამოწერისთვის, საშუალოს ორთვიანი გამოწერისთვის, თუ თულს სამთვიანი გამოწერისთვის. იყოს მარტივი ერთთვიანი. როდის არის რომანის შემდეგი ბრძოლა? 16 მარტს გამთენი იყო. ეგ არის. ჩვენ მოიგე ერთთვიანი subscription-ი ეტანდაზე. რთული იყო სამთვიანი გამოწერისთვის. ვინ დაამარცხა რომან დოლიძემ UFC-ს დებიუტში? დაახლოებით მაინც რუსია. არა. ვერა. სამწუხაროდ ვერა. გავრისკოთ რთული სამთვიანი. რომან დოლიძის რომელი ბრძოლიდან არის ეს მონაკვეთი? აბა! მიდი, გამაუა! კარგია! აუ თუ არ ცდები ჰერმანსონი და ჯეკ ჰერმანსონი. სამთვიანი subscription-ის ეტანდაზგან რთული კითხვა აიღე. საშუალო სორთვიანი. რომან დოლიძე MMA-მდე პროფესიონალურ დონეზე რომელი სპორტით იყო დაკავებული? MMA-მდე? ცოტა რთული შეკითვა. ალბათ ჭიდაობა. არა, გაგიკვირდება და ფეხბურთით იყო დაკავებული. მართლა. საშუალო ორთვიანი. რომელი ორი დივიზიონის top 15-ში იყო ერთდროულად რომან დოლიძე? საშუალო და ქვემძიმეტონებში. კი, ეგ არის. მოიგე ორთვიანი subscription-ის ეტანდასგან. უყურეთ რომან დოლიძის ბრძოლას მარვინ ვეტორის წინააღმდეგ 16 მარტს ეტანდა სპორტს.com-ზე.